Gamma Gibbot Megobrebo, Dres Quentanaris, Icos, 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 Tentaculusida, Dres, Gilchot, Hut Tamas, Rata, Itamashot, Quens Megobretanetat, Asaves Tamasha Biorche, Upaso, Tasquatas, Janidan, Radgan, Problemari, Osat, Pulis Fridan, Tarts, Imfridano, Aesar, Monson, Sismon, Sasserum, David Red. ესე იგი, პირველი თამაში ჩვენს ლისტში არის Blood Hunt-ი ვამპირებზეა. გაქვთ რაღაცნაირი მაგიური ძალები. ეს არის PUBG-ის სტილის ჟანრი, ანუ Battle Royale-ი და შეგიძლია თამაშოთ 1-დან 4 მოთამაშემდე. რა თქმა უნდა, უბრალოდ მოგიწევთ, რომ მოკლათ ყველა და გახვიდეთ პირველი. ესე იგი, მეორე თამაში ჩვენს ლისტში არის Airmatch. Airmatch-ი არის რაღაც ტრანსფორმერების მსგავსი რაღაც თამაში, რომელსაც უყურებთ ზემოდან. და მთელი იდეა იმაში არის, რომ დაანგრიოთ მოწინააღმდეგის ბაზა, დაიპყროთ რაღაც ლეუკაციები, თქვენი იუნიტებით. ეს არის ცოტათი სტრატეგიული თამაში, ასე რომ სტრატეგიულის მოყვარულებს ალბათ დაგევასებათ. ესე იგი, მესამე თამაში ჩვენ ლისტში არის Warframe. Warframe-ი არის ტენოზე, რაღაც მომავალში, ნინძაზე, თქვენ ხართ დაახლოებით რაღაც რობოტი, რომელიც არის დაქირავებული და ასრულებს სხვადასხვა მისიებს თქვენ მეგობრებთან ერთად, ან თუნდაც მარტო. შეგიძლიათ შეასრულოთ ასევე ქვესტები თქვენს მეგობრებთან ერთად, მაგრამ ზოგზოგერთი ქვესტი მეგობრებთან ერთად შესრულება არ გამოვა და საჭიროა რომ გაიაროთ სოლოში. ასევე აქვს ძალიან მაგარი ტრეიდ სისტემა, ანუ ოქროს პრაიმ ნივთებს თუ დაითავთ, შეგიძლიათ მისცეთ თქვენს მეგობრებს და დაეხმაროთ მათ ალეველებაში. ესე იგი, შემდეგი თამაში ჩვენ ლისტში არის Desiet-ი. არ ვიცი ექსტორენ როგორი კითხება, ასე რომ უბრალოდ Desiet. ესე იგი, ეს არის Among Us-ის სტილის თამაში. ყავს 1-დან 2 მონსტრამდე, რომელსაც შეუძლიათ გადაიქცნენ ადამიანებად. ხოლო დანარჩენმა 6-მა თუ 5-მა მოთამაშემ უნდა გაარკვიოს, რომელი მათგანი არის მონსტრი. მონსტრებმა უნდა დალიონ სისხლი იმისთვის, რომ გადაიქცნენ სამომავლოდ მონსტრებად და ჩახოცონ ჩვენი გადარჩენილი ხალხი. ასევე იმისთვის, რომ გადარჩენილებმა მოიგონ, საჭიროა გაიარონ 3 ეტაპი და ასევე როგორც Among Us-ში შეგიძლიათ მისცეთ ხმა, რომ გააგდოთ ვიღაცა. მოკლედ ეს არის Among Us-ი 3D-ში. ძალიან მაგარი გრაფიკიდან, ნუ Among Us თუ შევადარებთ, ძალიან მაგარი გრაფიკი. შემდეგი და ბოლო თამაში, ეს არის Black Desert. Black Desert-ი არის უფასოდ მხოლოდ რუსულ სტორზე, რომელიც ლინკიც იქნება აღწერაში. ასევე იქნება აღწერაში ის ლინკი, თუ როგორ გადავიყვანოთ რუსულიდან ინგლისურზე, თუ არ მოგწონთ რუსული ენა. ასე რომ უბრალოდ შეამოწმეთ აღწერა. რაც შეეხება თამაშს, ეს არის MMORPG, ანუ მასიური მულტიპლეიერი რეალური რაღაცეებით. თქვენ მოგიწევთ აირჩიოთ თქვენთვის სასურველი კლასი და გადალახოთ რამოდენიმე ქვესტი. ასევე დაამარცხოთ ბოსები, იაროთ რეიდებზე. რეიდები არ არის საკმარა, არის სოფლიო ბოსები, სადაც მოგიწევთ ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად დაამარცხოთ ბოსი. მოგიწევთ რამოდენიმე ლოკაციის, ასე ვთქვათ, გაფარმვა, დახოცვა, სკილები, PVP. მოკლედ ძალიან მაგარი თამაში, ძალიან მაგარ მეგობრებთან ერთად. ასე რომ ნამდვილად გირჩევთ. სულ ეს იყო ჩემი მეგობრებო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, ასევე დაწერეთ კომენტარებში თუ რომელი თამაში მოგეწონა და გააზიაროთ თქვენი აზრი, რათა სხვა ხალხმაც გაიგოს ამ თამაშების შესახებ. თუ თქვა მოგეწონა Airmatch-ი, დაწერეთ Airmatch-ზე, Blood Hunt-ზე და ასე შემდეგ. რაც დაეხმარება სხვებს და დამეხმარება მეც იმაში, რომ გავარკვიო თუ რა მოგწონთ. ასე რომ peace.